გამარჯობა თეთრშია მათენიუსი. გამოსავალი ეს იყო ერთი პირველი რაც მომაფიქრდა რომ რაღაცა გადაცემა მოგემზადებინა, იმიტომ რომ ბავშვებს თავიდანვე ჰქონდათ სურვილი რაღაცა აი ძალიან მოსწონდათ ხოლმე ეს საბავშვო გადაცემები, რაღაცა ისეთი საინფორმაციო გადაცემები, ოღონდ საინფორმაციო ვამბობ არა პოლიტიკურს, არამედ რაღაცა საინტერესო გადაცემები როცა არის ხოლმე და ძალიან მოსწონდათ და თვითონაც რომ უყურებდი ხოლმე თავისთვის თამაშის დროს რაღაცას ისეც აკეთებდნენ რომ ვატყობდი რომ ამათ რაღაც ჟურნალისტიკა იტაცებდა და აუდექი ერთი დღეც და წავიყვანე აწყურში იქ გადაიღეს გადავიღეთ რაღაც კადრები შემდეგ იმის შესახებ ინფორმაცია მივაწოდე ბავშვებს და რაღაცა გადაცემები ავაწყეთ ну შემდეგ რაღაცა ამათთვის გასახალისებლად მათენიუსი დავარქვი რადგან უფროს შვილს მათე ქვია რატომღაც ესე ჩავთვალეთ რადგან წამყვანი იყო მათე მათენიუსი დაგვერქმია YouTube-ზე ნახულობენ ეძებენ ბავშვები რაღაცა ფოკუსებს და ამ ფოკუსებს სწავლობენ ახლა ამათ გაიტაცეს ამ ახალ მიმდინარეობამ გაიტაცა ჩემი შუა თანაშვილის ყურადღება მიიპყრო ამან ფოკუსების სწავლა დაიწყო რაღაცებს გვიტარებს ახარ გვეშვება უკვე რაღაცას ახალს ისწავლის გვაჩვენებს მთელი დღე გვაქვს თითქმის სწავლების პროცესი კი იღლები ან იმიტომ რომ ჩართვებია დაახლოებით პირველ საათამდე მერე ვემზადებით მეორე დღისთვის და დრო იმის რომ 10-ზე უკვე იძინებენ დრო იმის რომ რაღაც ასეთ რამეებზე ვიფიქროთ არაფერს არ ულამაზებ მე ბავშვებს არ ვეუბნები რომ რაღაცა არ მიყვარს არც ამ შემთხვევაში და არც სხვა შემთხვევაში იმიტომ რომ ხვალდა ზეგ რომ მოგვიწევს რეალობასთან შეჯახება ეს არ იყოს მათთვის მტკივნეული აი იციან ზუსტად რა არის როგორ არის ამ საინფორმაციოებს არ ვთავთ გვიან მარტო 9 საათიანს უყურებთ იმიტომ რომ ძირითადად ინტერნეტით ვიგებთ რაღაც სიახლეებს და მთელი დღე არ გადართულები ვარ სწავლაზე, ხატვაზე, ცეკვაზე, ჩავთავთ ხოლმე ტელევიზორს და ცეკვავთ ყველა არა, მაგრამ ბავშვები. არა, როცა მე და ჩემი უყლებს საუბრობთ რაღაც შემთხვევებზე, ჩვენ ახლობლების შემთხვევებს როცა ვლაპარაკობთ, აი უფროს ბიჭი გვეკითხება, ის უფრო მეტად, იმიტომ რომ ის უფრო ხვდება რამდენად სერიოზული ხა. ამ პატარებთან ვიღაცა დაიღუპა, ვიღაცას ძიმე ფორმებში ქონდა, ამას არც ხმამაღლ არც საუბრობთ, უბრალოდ ჩვენთვის საუბრობთ ხოლმე. იმას უფრო მეტად მეაქვს გულთან ეს ამბები, რომ ვიღაცას ძიმე ფორმაში ქონდა და უკვე ხვდება ამ ინფორმაციას, გაჟღერებული ინფორმაციას, რომ დაიღუპა 15, 34, 45 და ასე შემდეგ. ამას უფრო. თუმცა იმანაც იცის, რომ ხა იმ დღეს ვუხსნით, რომ ჩვეულებრივი ვირუსული ინფექცია და ნებისმიერი ვირუსული ინფექცია შეიძლება გამოიწვიოს გართულება, რამაც შეიძლება ადამიანის სიკვდილით დადგეს ამ შემთხვევაში, რა, ანუ გართულების შემთხვევაში. და გოგოებთან, პატარებთან არ მიმაჩნია საჭიროთ, რომ 5 წელს ბავშვს დაუჯდე და თუ დასავს კითხოს, უნდა უპასუხო. შეულამაზებლად უნდა უხსნა ეს რა არის, თუმცა იმ სიკვდილიანობაზე, იმ დაძაბულ ფონზე არ უნდა ილაპარაკო.